მოგესალმებით, ძვირფასო რადიო ძვირფასო მსმენელებო და მაყურებლებო. ვაგრძელებ ჩვენს ტრადიციულ გადაცემათა ციკლს საქართველოს უახლესი ისტორია. მე შევჩერდი იმ ავადსახსენებელ დღეებზე, რომელიც ხდებოდა საქართველოში და კერძოდ, როდესაც ჩვენ გაძევებული ვიქენით საქართველოდან ძალისმიერი გზით და აღმოჩნდით ჩვენთვის უცნობ ტერიტორიებზე არა ნებით, არამედ იძულებით. მე უცნობ ტერიტორიას იმიტომ ვასახელებ, რომ იმ მილიციის შენობაში არასოდეს არ შევიდოდი ცხოვრებაში. არც იჯევანის პანსიონატის შენობაში არასოდეს არ მომხვდებოდი. იძულებული შევიქენით, რომ სადაც თავი შეგვეფარებინა, მაგრამ ჩვენ არავინ არაფერს არ გვეკითხებოდა. ჩვენ თვალყურს გვადევნებდნენ, მოგახსენეთ უკვე უჩავა და მისი ბანდა და სხვა სპეცსამსახურები, რუსეთის მთავარი სპეცსამსახურები, ამიერკავკასიის სამხედრო სპეცსამსახურები, რომელიც ამიერკავკასიაში იყო და სადაც უნდოდა იქ გაკონტროლებდა და უჩავას ხომ თავისი მიუძღო შევარდნაძემ და შევარდნაძემ ხო დაარიგა გენერლის წოდებები და უჩავასაც ეს უბოძა გენერლის წოდება. არაკაცობისთვის ვერე რა და მას თუ გონია რომ ის გენერალია, ძალიან შემცდარა შევარდნაძის მიერ ბოძებული ყველა, რაც კი ჩინი არის და თუ კი რამ არის ყველაფერი ბათილად არის ცნობილი, იმიტომ რომ შევარდნაძე კანონიერი არასოდეს არ ყოფილა და არც იქნება. ასე რომ თქვენს უკანონო ჩამოწერილი გენერალიც აღარ ახარ, თქვენ უკვე ჩამოგერთვევათ ყველაფერი იმის გამო, რომ თქვენ უღალატეთ იმ ფიცს, რომელი ფიცისაც დებს ყველა სამხედრო. აქედან გამომდინარე, ნუ მე მეც აღარაფერს აღარ ვიტყვი. ეხლა წავიკითხოთ საქართველოს დელეგაცია იჯევანში. ჩვენ მივდივართ იჯევანში, არ ვიცით რომ მივდივართ იჯევანში, მაგრამ ჩვენს უკან მობძანდებიან, ჭყალებში მობძანდებიან. როგორც ცნობილია, საქართველოს რესპუბლიკის დროებითი მთავრობის დელეგაცია. დროებითი მთავრობის კი არა, საერთოდ არანაირი მთავრობის, თქვენ ყაჩაღების მთავრობა არ გაგვიგია და ყაჩაღები დაგვედევნეთ ნამდვილად. იმყოფებოდა სომხეთის რესპუბლიკაში, ქალაქ იჯევანში, სადაც ამჟამად იმყოფებიან ზედ გამსახურდია და მისი თანხლები პირნი, თქვენი თანხლები პირნი, სხვათაშორის თქვენი აკიდებული ესენი ყაჩაღები, რა შუაშია ჩვენი თანხლები პირები, თქვენი მოგზავნილი ესენი ბანდები. ჩვენი კორესპონდენტი შეხვდა დელეგაციის ერთ-ერთ წევრს, რესპუბლიკის გენერალური პროკურორის მოადგილეს ბატონ რევას ყიფიანს და სთხოვა მოეთხო ამ მისიის შესახებ. მთავრობის დელეგაცია 7 იანვარს გაემგზავრა იჯევანში ზვიად გამსახურდიას. ან მის წარმომადგენლებთან შესახვედრა დელეგაციის შემადგენლობაში შემსგარდა იყო კინორეჟისორი გიორგი შენგელაია, დეპუტატი ალექსანდრე კავსაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გირი კვანტალიანი. არავითარი შემთხვევაში აქ კიდევ იყვნენ ელდარ შენგელაია იყო იქ, კიდევ გახლდათ გიგა ლორთქიფანიძე. ნუ აფარებთ ხელს ამ ხალხს, ჩვენ ხომ იქ გვითხეს ვინც იყვნენ, არა? ესეთი სიბნელე და სიყრუეც არისო, ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, ვინც წამო გამოგვედევნა და რა გინდოდათ, რას მოითხოვდით ჩვენგან? აბა ერთი წავიკითხოთ. მე კარგად ვიცი, მაგრამ თქვენ და გაგასნათ. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გივი კვანტალიანი. ასეთი ჯგუფი რომ წარ შემდგარიყო, თუ დამევალებოდა გენერალური პროკურორი, დამავალებდა გენერალური პროკურორი, მაინც წავიდოდა იჯევანში, რადგან აღძულია სისხლის სამართლის საქმე და ზვიად გამსახურდია მხილებულთა, ზვიად გამსახურდიას მხლებელთა შორის არიან დანაშაულის ჩადენაში ეჭმიტანილი პირები, დამნაშავეები დანაშაულს ვის უყენებენ. როცა მივახლოვდით იჯევანს, იქ დაგვხვდა სომხეთის რესპუბლიკის მთავრობის დელეგაცია. საიდან იცოდნენ? რესპუბლიკის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, რაიონის აღმასკომის თავმჯდომარე, რომელიც მე აგერხელს მიწერს იმ დოკუმენტზე, აღმასკომის თავმჯდომარე, რაიონის მილიციის უფროსი, რომელიც იქ მიწერს ხელს. მასთან ერთად დაგვხვდნენ ჟურნალისტები, საუბარი შედგა აღმასკომის შენობაში. ჩვენ შეკითხვაზე, თუ კონკრეტულად ვინ და რამდენი იყვნენ საქართველოდან იქ ჩასულნი, ვიპასუხეს, რომ არის დაახლოებით 100 კაცი, 80 თქვენი იყო.
ესეც კარგად უნდა იცოდეთ, მაგრამ ყოფილი პრეზიდენტის გარდაცხოვების ვინაობა არ იციან. პირადად ჩემი როგორც პროკურორის მისია იყო ის, რომ არც ერთი მხრიდან არ მომხდარიყო კანონის დარღვევა, არც შეფხალულიყო ვინმეს ინტერესები, რა ეჭვიც არ უნდა ყოფილიყო. მასპინძლებს უთხარით, რომ გამსახურდია მხილებულთა შორის არიან ჯარისკაცები, რომლებიც ასრულებენ ბრძანებას და მათ მიმართ ჩვენ არავითარი პრეტენზია არ გექნებოდა. რასაკვირველია, თქვენ ჯაშუშების მიმართ რა პრეტენზია უნდა ქონოდათ, რომლებიც ასრულებენ ბრძანებას და მათ მიმართ ჩვენ არავითარი პრეტენზია არ გექნებოდა, თუ განსაკუთრებული ძიმე დანაშაული არ ექნებოდა ჩადენილი. ჩვენი მიზანი ის იყო, რომ ვინც მოისურვებდა განსაკუთრებით ახალგაზრდები წამოგვეყვანა და ჩაგვებარებინა ოჯახებისათვის, რა თქმა უნდა, როგორც წესი ჩვენ მათ თავიანთი იარაღი უნდა ჩაებარებინათ ადგილობრივი ხელისუფლებისათვის, რომელსაც შემდგომში ოფიციალურად ჩვენს რესპუბლიკას გადმოსცემდნენ. ჩვენს კითხვაზე თუ სად იმყოფება ყოფილი პრეზიდენტი და მისი ამალა გვიპასუხეს, რომ დაბანაკებული არიან იჯევანის მახლობლად, ზუსტი ადგილი არ გვითხეს, ვთხოვეთ მოეწყოთ ჩვენი უშუალო შეხვედრა მათთან, მაგრამ თავი შეიკავეს, შემდეგ გადაწყდა, რომ მათთან მოსალაპარაკებლად წავიდოდა სომხეთის რესპუბლიკის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე არუთინიანი. ერთი წუთით. არუთინიანი დაბრუნდა და გვითხრა, რომ იგი შეხვდა პრეზიდენტ გამსახურდიას სამ წარმომადგენელს. მათი ვინაობა არ იცოდა, რომლებმაც გადასცეს ვიაც გამსახურდიას ნათქვამი, რომ იგი არის საქართველოს პრეზიდენტი, ჩვენ ვართ საქართველოს რესპუბლიკის კანონიერი მთავრობა და თქვენს წარმომადგენლებს არ შეხვდებითო. რასაკვირველია, ჩვენი მიზანი არ იყო ძალადობის გამოყენება, ვინმეს დაკავება, დაპატიმრება, ან იარაღის ჩამორთვევა, მით უფრო სხვა სახელმწიფოს ტერიტორიაზე რისი უფლება ჩვენს არ გვაქვს. ამიტომ წამოსვლისას გადავეცით თხოვნა, რომ ისინი სომხეთის მხარე ვალდებული იყვნენ დაეზუსტებინან მათთან ყოფილთა სია და ამოიღოთ იარაღი, ვინაიდან შეარაღებული ხალხით მათთან ექმნებათ საფრთხე. ვთხოვთ ამავე დროს გაეგრძელებინათ მოლაპარაკება, თუ მათგან ვინმე სამშობლოში დაბრუნებაზე თანხმობას განაცხადებდა, შეეტყობინებინათ ჩვენთვის და თქვენ მათ საქართველოში ჩამოიყვანდით და შინ გაუშვებდით. ჩვენ უზრუნველყოფდით მის უსაფრთხო წამოყვანას საქართველოში, წესისამებრ თითოეულ მათგანს დავკითხავდით და როგორც უკვე ვთქვი, თუ მძიმე დანაშაული არ ექნებოდა ჩადენილი, დაუბრუნებდით ოჯახებს. ჩვენი მიზანი არ იყო შურისძიება, უნდა ვიყოთ მიმტევებელნი. კაცი არ უნდა ისჯებოდეს თავისი მწამსისათვის, პარტიულობისათვის უნდა ზეიმობდეს კანონი, უდანაშაულობის პრეზუმცია, რომელსაც ჩვენ და საუბედუროდ საქართველოში ბევრი დიდი თანამდებობის პირი უგულებელყოფდა. ბატონერევას თქვენ ზემოთ ბრძანეთ, რომ პრეზიდენტის ამალაში იმყოფება დაახლოებით 120 კაცი. დღემდე არსებული ოფიციალური ინფორმაციით კიდევ ალბათ უფრო ნაკლები უნდა იყოს. უფრო კონკრეტულად ხომ ვერ გეტყვით პრეზიდენტის სამხრეთის პირთა რაოდენობას და ვინაობას. ყოფილი პრეზიდენტის სამხრეთ პირთა ვინაობა ვერ დაგვისახელეს, გვითხეს, რომ ახლავთ 7-8 ქალი და 2 ბავშვი. საერთოდ კი, როგორც გადმოგცეს, პრეზიდენტს ახლდა 13 მსუბუქი ავტომანქანა, უფ, რამდენია. მათ შორის 2 მიკროავტობუსი, ეს დაახლოებით 80-85 კაცია. ეს თქვენ ჯაშუშებს თუ გულისხმობთ, არ ვიცით, ორი ჩვენ ნამდვილად არ გვახდენ ესენ. როც ჩვენ როდესაც უკან ბრუნდებოდით ერთ პიკეტთან იჯევანის სახლს, რომელიც სამხედროებს ჰქონდათ მოწყობილი, გვითხეს 7 იანვარს დაახლოებით 11-12 საათზე იჯევანის მხრიდან მათ მოადგა ყოფილი პრეზიდენტი თავისი ამალით, მათ შორის იყო ერთი ხალხით სავსე იკარუსის მარკის ავტობუსი სომხეთის რესპუბლიკის ნომრით, მაგრამ მოპიკეტებმა ისინი არ გამოატარეს და ისე უკან იჯევანში დაბრუნებულან. ბატონერევას შესრულებულად თვლით თუ არა თქვენი დელეგაციის მისიათ? რასაკვირველია, რომ უკმაყოფილო ვართ მხოლოდ იმით, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა ისევ გამოიჩინა თავისი ჯიუტი ხასიათი და არ დაგვეთანხმა მოლაპარაკებაზე. ასეთ იქცევა კი საფრთხეს უქმნის მასთან მყოფ უდანაშაულო პირებსაც, რომლებიც ჯერ კიდევ შეარაღებული არიან და არავინ იცის, რა დანაშაულს ჩაიდენენ მომავალში. ის შეარაღებული ხალხი, რომლებიც თქვენი იყვნენ, რევასყიფიანი, არ ვიცი ცოცხალია თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი კოლეგები და დაინტერესებული პირები ხომ მოისმენენ ამას? ის თქვენი ბანდები, რომელიც გამოგვაყოლეთ, აგერ არის ნახსენები, ის შეარაღებული ხალხი და რატო განაიარაღა ან სასომხეთმა, ან აზერბაიჯანმა? მით უმეტეს, აქ ძალიან კარგად იყო ყურადღება გამახვილებული იმაზე, რომ საშიში იყო შეარაღებული ხალხის გაჩერება უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაში თქვენი ჯაშუშების ყოფნა არ იყო საშიში, იმიტომ რომ ამაზე შეთანხმებულები იყავით. აი, აქ უკვე ჩაჭრილები ხართ, მოდით ვილაპარაკოთ
logicuri dascălebi gavaketut, matematicuri sizusti, s-as arapers, me argadauhev, metfentan saubari, me knemam holot aiase, ptice bulebebit. Chechnetis Republikis prezident Baton Johar Dudaevs. Urmat patriotismul batonul prezidentul. Neba mi bozit, mecer tavi tavi am documente, pe șem de guagzelept, rogor de guagzelept, rogor datovet, cen igevanis teritoria, rogor gadevetit mași cecetis teritoria se. Urmat patriotismul batonul prezidentul. Neba mi bozit, gasnă batumate, s-a sotvoza tormenti, s-a scut ianuar, o tri ianuar, s-a hătos Republikis procurator și a izda sisli samarti, s-a hătos Republikis opili prezidenti, s-a iat cam s-a hutese, s-a scotat mimat, cam s-a hutese. Mimat, სახელმწიფო ქონების განსაკუთრებით დიდი ოდენობით დაწესება სისტემატიურად სამსახურებრივი მდგომარეობის ანგარების მიზნით გამოყენების და სხვა დანაშაულებებზე. გამოძიებით უთავოდ დადგენილია, რომ ზიად გამსახურდია იყოს სახელმწიფო ქონების ფულადის აღსევით განსაკუთრებით დიდი ოდენობით დაწესების ორგანიზატორი, მისი დავალებით რესპუბლიკური ბანკიდან ხდებოდა დიდი ოდენობის ფულის გამოტანა, რაც შემდეგ მის მიერ გამოყენებისათვის მიერ გამოიყენებოდა პირადი ინტერესებისათვის და რაგოშველება. Amzit მითისებულმა საერთო თანხამ დღეს მდგომარეობით შეადგინა 86 მილიონი მონეტი. არაფერის ჩვენ 200 მილიონი და იმას წარმოადგენთ იმაში რადიო გადაცემებში და ასევე მაქს მე ის დოკუმენტები, რომელსაც ცხელპირზე აგაკრავთ. გამსახურდია იმხილება თაღლითობაში და კონტრაბანდული ოპერაციების ჩატარებაში. Დადგენილია ასევე, რომ მან შეიძინა ორი ჯავშნიანი ავტომობილი Mercedes-ი, რომელიც რესპუბლიკაში შემოიტანა კონტრაბანდული გზით და იყენებდა პირად. კერე რესპუბლიკის პრეზიდენტი, თუ კონტრაბანდა ჭირდება Mercedes-ების შემოსატანად, ნახმარი Mercedes-ების შემოსატანად, მაშინ აქ რომ ყოველ ფეხის ნაბიჯზე, ყოველ ბაზის მას რა ქვენ გამყიდოს, რომ Mercedes-ები ყავს, ერთი გვითხარით რა გზით არის ისინი შემოტანილი. Ჩვენ ოფიციალური გზით ყველა შემოყვანილი და სხვათა შორის ის ჩვენ საკუთრებაში არ იყო. ეს ვინ წეს ამას მიუწვენ რაზმაძეს ყველა დანარჩენები, ვინც ესე ცილი დასწამოს სიად გამსახურდეს და მის ოჯახს. მე ხომ არავის არ წევლი ამ სიმართლით იარონ. მე ერთ რამეს კი გეტყვით. Ის ორი ავტომანქანა Mercedes-ი არისო ჩვენი კუთვნილი. მიუხედავად იმისა, რომ ის ორი Mercedes-ი ჩვენ გვაჩუქეს. Მე ამ პიროვნების გვარი და სახელი დასახელებული იქნება სასამართლო პროცესზე ჩემს მიერ. Და შემდგომში ის ორი ავტომანქანა Mercedes-ი თუ არ გააქროთ, მაგრამ გააქროთ არაფერს, მაინც არაფერი არ გიშველით. Შეგიძლიათ გააქროთ ის დოკუმენტი, მაგრამ არაფერი არ გიშველით, იმიტომ რომ მოწმეები არსებობენ ამისა. ორივე ავტომანქანა Mercedes-ი გაფორმებული იქნა სახელმწიფოს საკუთრებაში, ვინაიდან იგი იქ საქართველოს უზენაეს საბჭოსა და საქართველოს მინისტრთა კაბინეტს ჰქონდა საერთო სამეურნეო სამმართველო, სადაც ზვიად გამსახურდია პირადად, როგორც სახელმწიფო საკუთრება, ისე გაფორმდა ეს ორივე Mercedes-ი. ეხლა ადგით და საკუთარ თავს გაეცით პასუხი იმ ცრუ ბრალდებაზე, რომელიც უბრალდებითაც აი იმ დანარჩენმა ეგრეთ წოდებულმა პროკურორებმა გამომძიებლებმა გაგვეცით პასუხი იმ დანაშაულებრივ ბრალდებებზე, რომლის გამოც თქვენ უნდა დაისაჯოთ. Შემდეგი ზიად გამსახურდიამ გაიტაცა და მითვისა 560 000 მანეთად ღირებული ავტომობილი Peugeot. მე საწავიღეთ, გზურგზე მოვიკიდეთ. ა? სად არის ის Peugeot? ერთი მითხარით. Სად გავიტაცეთ? რა გამტაცებლები ჩვენ ვიყავით. Peugeot-ს 10 ვიყიდიდი, შენისთანა მათხოვარი კი არ ვიყავი და თქვენისთანა მათხოვრები კი არ ვიყავით, თო სახელმწიფო იმისთვის დაამხეთ, რომ აი ასე უნდა მოგეხვეტათ ყველაფერი და ხალხი გაგემათხოვრებინა და გაგეუბედურებინა და დაგემშია და გაგეყიდათ საქართველო? არა, ეს ყველაფერი თქვენს საპირისპიროდ შემობრუნდება. ამას ყოველ პუნქტზე მე პასუხს მოვთხოვ იმას, ვინც ვაჟა შენგელია ცოცხალია ამისი თანაშემწე, რომელიც მონაწილეობდა. თუ გაიქცევა სადმე, შემოვიყვანთ უკან, მოვძებნით და შემოვიყვანთ და ვაჟა შენგელიასთან ბევრი რამე მაქვს სხვათა შორის სალაპარაკო.
Sala paracuara, pralde pe pe axmas pe pralde pe pe axiat, cam sa hudea smir, cea de nili dana și aule vorbi cu mede bani, da, da, stura bulia, braval moț pe ta ce ne bita, da, cargo te smoț pe bit, creni pandi se ore bisahit. Expertizi da, scrie bita, mo rebulia de sacu zi dar tuli pot, o video masale biswa de sa documente, bitam tise bule pe bira, ma canit o dau diodi, ce n-ar da diodi, ma canit, vira cahar, ma perita diodi, mo dierti, ram, ertram, esgavit, mașin, armin, do, da, miscoga, mihla, mai ți undau tcua o atasra s-a otruz da tertmetit eli da e sakvo ot gahma urebuli pakti iqo anchis khatis tadzris gverdit rom restorani nemkoni khalakuri erkva im restorans ase makhsos ik gadauxada am vaqtan grazmatsem aragatsma თავის ვაჟიშვილის, ეს იგი მამუკა რაზმაძის შვილს, მის შვილიშვილს, ეს იგი ვახტანგ რაზმაძემ გადაუხადა თავის შვილიშვილს ნათლობა. Da, თქვენ უნდა გენახათ. Სათავეში ის ვიდეოფირი მათ წაღებული აქვს. Ის ვიდეოფირი ჩვენ გადმოგცეს ვიად გამსახურდეს გადასცეს, რომელიც კოლხურ კოშკში ინახებოდა. Ნახავთ საოცრებას. Ბავშვის ნათლობა კი არა გეგონება, თუ შემოვიდა აქ არ ვიცი მე აღამახვათ ხანი და ის მოითხოვს რომ შენ უნდა გაიღო აქ ხარკი უნდა გაიღო და დადო და აი ესე შემოდიან ესე სინებით და ერთი და ხუთი კაცი კი არა რიგებია იქ იმებს შორის რაქენ მაგიდებს შორის რიგებია და ეს იგი ყველა დებს რაღაც ძვირფას უძვირფასეს საჩუქარს ეს იყო სულ ოქრო ბრილიანტი ფული არავის არ დაუდევს გაიტანენ ამ სინებს შემურენ კიდევ ახლიდან და იქ საკო დიდი რაოდენობა იყო ხალხისა ეს იგი წარმოიდგინე პროკურატურის თანამშრომლები იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლები ცეკას იმისი ვინც ამ მფარველობდა და ეს ყველაფერი ჩვენ გქონდა მაგრამ მე ხომ დავრჩი მოწმეთ იმისა რომელსაც ნანახი მაქვს ეს და ის ხალხიც ხომ ძალიან კარგად ვიცი ვინ ვის რა ქონდა გამზადებული და პირდაპირ იდებოდა ესე აი თქვენ ხართ აი ეს ხალხი თქვენ ხართ მიჩეული ამას ჩვენ კი ერთი ყვავილიც არ გვახსოვს არავისგან მტკიცებულებებით და შეინახეთ, მაგრამ ძალიან საჭირო არის, მე დამჭირდება და თქვენ კი სადაც ახოთ დავინახოთ. გამოძიების მერ გამოტანილია დადგენილება ზიად გამსახურდეს ბრალდებულის სახელით პასუხისგებაში მიცემის შესახებ. ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც გაიქცა საქართველოს რესპუბლიკიდან და თავი შეაფარა ქალაქ გროზნოს, საქართველოს მოსახლეობისადმი თავიანთი მოწოდებებით საყოველთაოდ ეროვნული დაუმორჩილებლობისა და შეიარაღებული გამოცდებისაკენ უკიდურესად ამწოებს ვითარებას და ქმნის პირობებს მდგომარეობის შემდგომი დესტაბილიზაციისათვის, ასე შეიძლება რესპუბლიკაში მოყვეს მათამკვლელი სამოქალაქო ომი. Მეტი რა ომი გინდა, დღეუსრულებელი ომია დღეისათვის. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი მხარდაჭერა გამსახურდიასა და მისი გარემოცვისათვის უბიძგებს მათ კანონსაწინააღმდეგო ქმედებისაკენ, რომელმაც ჩვენი ღრმა რწმენით არ შეიძლება უარყოფითად არ იმოქმედოს ჩეჩენი და ქართული ხალხის სურთიერ დამოკიდებულებებზე, რომელთა მეგობრობის მტკიცე ფესვებიც ითვლის საუკუნეებს ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე ღთოთა აღმოგვიჩინო დახმარება ზიად გამსახურდიას დანაშაულებრივი საქმიანობის აღკვეთაში და იგი გადმოსცეს საქართველოს რესპუბლიკის პროკურატურას. პატივისცემით საქართველოს რესპუბლიკის გენერალური პროკურორი ვახტანგ რაზმაძე ძალით შევარდა კაბინეტში და მე ამ ვახტანგ რაზმაძეზე მინდა ერთი რამ მოგახსენოთ. სათავეში ძალიან გაუკვირდა ყველას, რომ ვახტანგ რაზმაძე ეს კომუნისტების კორუმპირებული მკვლელობაში ეჭვიტანილი კი არა პირდაპირ მკვლელობის დამკვეთი, ასევე შაოსანი დედები, რომლებიც იქ იყვნენ თვეობით, წლობით ათენებდნენ, აღამებდნენ და იმ შაოსან დედებს კიდევ რომ ემატებოდა ეს დედები და რაღაცა ენ რაოდენობას რომ მიაღწია, ზიად გამსახურდია კატეგორიული წინააღმდეგი იყო მისი და საერთოდ ეროვნულ მოძრაობაში რომ იყო რამოდენიმე გზის მიუთითა მას რომ გამოიძიეთ ეს საქმეები და ხელს ნუაფარებ დამნაშავეებს. Და როდესაც ზიად გამსახურდია ხელისუფლებაში მოვიდა, დაიბარა რაზმაძე და გამოუცხადა რომ რაზმაძე უნდა გადამდგარიყო და დაეწერა განცხადება გადადგომის თაობაზე, იმიტომ რომ არაფრის დიდები არ ჭირდებოდა ეს კორუმპირებული საერთოდ მის
იგი კანონის გარდა ყველაფერს ცნობდა, კოდექსის გარდა ყველაფერს ცნობდა, მისთვის მთავარი იყო ეს კორუფცია და უდანაშაულო ხალხის დაპატიმრება და უდანაშაულო ხალხის შეკვეთილი მკვლელობები, ავტორები იყვნენ, ვინც შეუკეთავდა რასაკვირველი ეს ახორციელებდა. ზვიად გამსახურდია, მკუთხა უარი. Da, წარმოიდგინეთ, ახლა ეს თუ კაცი იყო, მე ამ კუთხით მინდა შეფასდეს. Მივიდა ახლოს ზვიადის მაგიდასთან, დავარდა მუხლებზე და დაიწყო ტირილი. Ტიროდა ისე როგორც ქალი არიტირებს, ნამდვილად ქალი არიტირებს, თავმოყარე ქალი არიტირებს სკამის დაკარგვის გამო. Და ფორთხავდა იატაკზე. Და ზვიად გამსახურდია, გაოგნებული, გაოცებული, რომ მამაკაცი ასე მდგომარეობში და უთხრა, რომ ბატონო ზვიად, ოღონდ ნუ გამან თავისუფლებ და მე ყველაფერს გავაკეთებ. ეს შაოსანი დედები, ყველა ვინც არიან შულტარი დედები, მათი შვილების მკვლელების ყველა საქმეს მოგიტან და დაგიდებ წინ, ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ მე თქვენ დამტოვოთ ადგილზე და მე კეთილსინდისიერად გემსახურო და პირობავდებ ასეც ისეც და ბოლოს ამან როდესაც ამხილა მხედრიონი, მე მგონი თქვენმე წაგიკითხეთ ის დოკუმენტი, მხედრიონი რომელსაც მე დევნა დაუწყო ამან, შემდეგ უკვე ეშინოდა მხედრიონის, იმიტომ რომ არ ელოდებოდა ის რაც მოხდა და შემდეგ გადავიდა აქეთ შეტევაზე და ერთადერთი რაც მას შეეძლო გაეკეთებინა და დაემტკიცებინა ერთგულება ხუნტისადმი, ის იყო რომ ზვიად გამსახურდია წინააღმდეგ რაღაც შეთითხნა საქმე, მაგრამ საერთაშორის აქ აღსანიშნავია ერთი რამ, რომ შევარდნაძე სანამ საქართველოში ჩამოასვენებდნენ, მანამდე შევარდნაძეს ეკითხება ერთ-ერთი ჟურნალისტი, რომ თქვენ საქართველოში რომ დაბრუნდებით, შეეცდებით ალბათ ზიად გამსახურდიას ანგარიში გაუსწოროთ და ალბათ აღზავთ მის წინააღმდეგ საქმესო და რატომ უნდა აღზავოს? მე წარმოგიდგენთ იმ დოკუმენტურ მასალას, იმიტომ რომ ის პრესაშია დაბეჭდილი, მე არ მომიგონია ეს ყველაფერი და რატომ რისი გულისთვისო და როგორც კი მოიგდო სავარძელი ხელში, მერე უკვე იცოდა რომ მთავარი ვინც იყო და ისი ხილებელი და ვინც კი არ დათმობდა არაფერს საქართველოს გულისთვის, ეს იყო ზვიად გამსახურდია და ის გარემოცვა ხალხისა, რომელმაც დამოუკიდებლობას მისცა ხმა, ყველაფერზე წავიდა შევარდნაძე, მაგრამ ეს იცოდა შევარდნაძემ რამდენი წელიც არ უნდა იცოცხლოს, მას მაინც მოსთხოვენ მისცემენ პასუხისგებაში და გარდაცვლილს კი გამოაცხადებენ დამნაშავედ. აი ეს იცოდეთ, რომ ხომ გაგიგიათ სტალინის მიმართა განხორციელდა, ხო გაგიგიათ ხრუშჩოვის მიმართა განხორციელდა, ჰონეკერ მოასწრო და სიცოცხლეში გაასამართლეს და სამი თვის მერე გარდაიცვალა. ასე რომ ეს ყველაფერი თქვენ წინ გაქვთ, რაზმაძეც გამოცხადება როგორც უნდა გამოცხადდეს ისე და სხვა დანარჩენები, რომელთაც აი ამ სიყალბესა და სიცრუეში გაქვთ მონაწილეობა მიღებული. ეხლა ვახტანგ რაზმაძე კიდე რას აკეთებს? აღარ ფჩერდება და ნუნდა რომ დაუმტკისოს იმ ბანდებს, რომ მე თქვენი ერთგული ვარ, არ და ეგ არავის ერთგული არ ყოფილა, არც ოჯახის ერთგული არ იყო, ეგ იყო ერთადერთი ფულის ერთგული, რომელიც თვითონ ძალიან ბევრი კი ჩააყოლეს ბიძაში, ჭალებში რასაკვირველია. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის ორგანიზაცია, კომისიას, ორგანიზაცია საერთაშორისო ამნისტიას. საქართველოს რესპუბლიკის პროკურატურის მიერ ჩატარებული წინასწარი გამოძიებით დადგენილია, რომ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ მას შემდეგ, რაც ხელისუფლება ჩაუდგა სათავეში, ჩაიდნენ მთელი რიგი დანაშაულებანი, როგორც სახელმწიფო ქონების გაფლანგვა, განიავება და მისი განსაკუთრებით დიდი ოდენობით დატაცების ორგანიზაცია, ხელისუფლების უზურპაცია და დემოკრატიული ინსტიტუტების საქმიანობის შეზღუდვა სხვაგვარად, მოაზროვნე ადამიანების დევნა და რეპრესიები, ორგანიზაციას უკეთებდა და უკეთეს ასობრივ არეულობებსა და ეროვნებათა შორის შურის გაღვევას, რასაც შეეწირა ასეულობით ადამიანის სიცოცხლე, ზვიად გამსახურდია ბოროტად იყენებდა რა სასახურებლად მდგომარეობდა, აჭარბებდა რა მისთვის თანამდებობით მინიჭებულ უფლება მოსილებას პირადად ძირითადად ეწეოდა პირადი ცხოვრების მოწესრიგებისათვის, რითაც რესპუბლიკის მოსახლეობის დიდი უკმაყოფილება დაიმსახურა 1991 წლის სექტემბერში და ოქტომბერში, მას შემდეგ რაც თავისი ანტიკ
constituțiuri, măcar de bitetul, bădaumti, se sagane, vodobare, bisagam, ce vă comitet, se ca ce pazienat, ca mi, zalien, zalis, gamok, ene bitarbi, opozițione, tafșidopieni, sa protesto, mitinge, biromle, smoit, hoden, republic, expresa, da radio, televizie, prezidentis, monopolis, gauk, ministrat, sagatoși, civilizebuli, sahm, ce posadis, da, mahasiate, bel, democratul, oblebis, da, care bisadami, te oblebis, da, ce, ameveț, lisos, da, ordec, emers, Republicii Scopulma, președintele Ziat Gamsahudem, Tarul Sirius, Tarul Sposec, Tarul Sasahel Sint, Tahusam și Dobien Momitingebi, Rasa Smoka, opoziții urțale, Bisapa Sohonicebi, Rasa Dezerta Sahoha, Džanke, Baži Zaliana, Džanke, Buli, Hahi, Pidabit, Ajanke, Badat, Huin, Stajic, o cargat bovis minet, Zalian cargat bovis minet, im documentori masale bide, amitom Sisule Lebi, Rodat, amitom Cahvedi, am Kurinan, se sule urat, om, ai esdatove, esdatove, Šenda sam Hileblat, imi satisum Šeni, avem Mohalat, da aram zada arakatsi Prezident Gamsahurdes diktatorul regimi da amukanaskema tavsushvelda da respublikis pareves garet gakcelit man jer tavi sheapara somkhets kholo shemdeg chechnetis respublikes sadats imqopeba amjamat tsinasari gamoziebis mier shekrebili masalebi sapuzol sizeva tsarodinat braldeba qopel prezidentsa tsadges igis sasamatos tsinashe Gamsahurdia tavs aridebs sakartvelos respublikis prokuraturashi gamotsxadebas da dausabuteblat mimata saertoshvelis organizatsiebs da tsalkeuli khveqnebis mtavrobes rom igi gakhda samkhedro gadatrilebis da shetkvulebis khveqnile rom მას არანაირი კანონსაწინააღმდეგო მოქმედებები არ ჩაუდენია ნამდვილად ასია კანონსაწინააღმდეგო კი არა საერთოდ არანაირ კანონში არ ჯდებოდა თქვენი დანაშაულებრივი ქმედებები საქართველოს რესპუბლიკის პროკურატურა მიმართავს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ადამიანის უფლებათა და დაცვის კომისიას მაშინ რატო არ მიმართავდი ერთი მხედიონი რომ დათარეშობდა ერთი მაინტერესებდა შევარდნაძემ რომ დახოცა იმდენი ხალხი შენთან ერთად და საქმეები რომ გააქრეთ სასწრაფოდ იმაზე რატომ არ მიმართავდით ერთი ამის შულს მოეთხოვება Pasul იმიტომ რომ ამის შვილი სამასთან ერთად მოღვაწეობდა ის მამუკა რაზმაძე რომელიც ასევე პროკურატურაში თანამსახურობდა ორგანიზაციის საერთაშორისო ამინისტრიას თუ მათ გაუშვებათ ეჭვი იმიტომ რომ მამამისი ნაზარში და ნაკურდალი მის ვაჟი შვილს დარჩა და მის შვილი შვილებს რომ გამსახურდიას მიმართ გამოძიება ჩატარებული არაობიექტურად და ამტკიცებულებები არ არის საკმარისი მოავლინენ თავიანთი ექსპერტები რათა ადგილზე გაეცნოთ გამოძიებას ყველა მასალას და დარწმუნდნენ მის ობიექტურობაში საქართველოს რესპუბლიკის გენერალური პროკურორი ვახტანგ რაზმაძე ეხლა შევარდნაძემ შემდგომ შეამზადა ასე ვთქვათ პანკის ისხეობის მოსახლეობა და სამწუხარო ის არის რომ აქ უნდა წავიკითხო მე ის გვარები რომლებიც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობენ მაგრამ მათ ჩაიდინეს საშინელი დანაშაული და უპირისპირდნენ ჩეჩნეთის მოსახლეობას იმ ხალხს რომელმაც ჩვენ დიდი სიყვარულით მიგვიღეს ასევე პანკის ისხეობაში მცხოვრებ ქისტ მოსახლეობას ქისტებს რომლებიც არ შეეკრენ შევარდნაძეს არ შეეკრენ იმ ბანდებს და მე წაგიკითხავთ ახლა შევარდნაძის ბრძანებით ვინ რა ჩაიდინა ჩვენი ხალხების მეგობრობას ღრმა ისტორიული ფესვები აქვს და არ უნდა დაუშვათ რომ ჩვენი ხალხების ურთიერთობას აუარესებდეს ერთი პიროვნება ვინც უნდა იყოს იგი ჩეჩნეთის რესპუბლიკის პრეზიდენტს ბატონ ჯოჰარ დუდაევს პატივცემულო თანამემამულე ბატონო პრეზიდენტო როგორც მოგეხსენებათ საქართველოს რესპუბლიკის ახალგაზრდა სახელმწიფო ხელისუფალნი და საზოგადოებრივი პოლიტიკური ძალები ყოველ ღონეს ხმარობენ რომ მშვიდობიანი მეთოდებით თავიდან აიცილონ ძმათა შორის ისხლისღვრა და მოახდინონ საქართველოს ტერიტორიაზე ვითარების სტაბილიზაცია. ხოსო ჩვენ გაგვაძევეს აქედან და კიდე სისხლის ზღვა გაქვს და კიდე აღარ ჩერდებით და ამასაც ჩვენ გვაბრალებთ სასაცილოა სატირალი რო არ იყოს. საქართველოს რესპუბლიკის ახმეტის რაიონში მცხოვრები თქვენი თანამემამულე ქისტები მუდამ გრძნობდით ქართველი ხალხის მხრივ დიდ პატივისცემასა და მხარდაჭერას. გვერდზე ვერ გაუდგებით, განუდგებით ყოველივე იმას, რაც საქართველოში ხდება. მხარს უჭერთ სახელმწიფო ხელისუფალთა ყოველნაბის, რაც გამწვავებული საზოგადოებრივი პოლიტიკური სიტუაციის მშვიდობიანი გზით სტაბილიზაციას ისახავს მიზნად. ჩვენი თანამემამულენი დარწმუნებული ვართ, რომ ჩეჩნეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე მყოფი ზვიად გამსახურდია საქართველოს მოსახლეობისადმი თავის იმ მიმართვებით, რომ გამოაცხადონ საყოველთაო დამომორჩილებლობა და მოაწონ შეარაღებული გამოსვლები, კიდევ უფრო ძაბავს საქართველოში სიტუაციას. საწაი კითხვას არ ვიცი.
Ziad cam s-a hudiat să admit, fenim hardacera, cartul haos miacinia, mi s-a șinau să acvepsi čarevat. Aman, șezeba gavlina, muahtin, saramarto, cartul tada kista, aramet, tlianet, cartul tada ceche, halta urtieto bazet. Ceni halhis megobrubis, remaistoriul, ce halhis megobrubis, remaistoriul, pesoi biaxta, aruna daușato, ceni halhis urtieto bazau, recepte se atipirovneva, vinsalunda i os is. Radu aici, aba, Ahmedis raion, ma zuiat gam sa hurdi, 80% tato mie, ci tva zuiat gam sa hurdi, se ti mai interesez kistevo, kalbato nebo da bato nebo, a? Tveni tan, tveni stanam ame ule kistev, tveni goniere bise da imis, imedi aktom, tkol gone sihmat, tveni ori halkis interese bise da se cavate, a imis gatualisti nebit, albat, sa cirot mieciu, tri asul, sakartvelos generaluri prokurori, kanonieri motkhona, Respublikis khelisuflebisa dis baton, zuiat gam sa hurdi, az gadacemis shesakhev, tsarmoidginet ekhla es rab, iseni autoritături halki, aba tsavikitot ekhla, amata samartsvinot, guram sari, sariopisze, Hangoshvili, Eliko Mahshadis Asuli Margoshvili, Mediko Isakis Asuli Gagakashvili, Eldar Ramazize Hangoshvili, Natela Muhmadis Asuli Margoshvili, Eliko Bisanis Asuli Duishvili, Lia Labazis Asuli Hangoshvili, Sanda Huseinis Asuli Tsitelashvili, Labas Gapakis Asuli Hanuashvili, Mediko Muhmadis Asuli Margoshvili, Elene Mahashis Asuli Kavterashvili, Gamzat Abdulize Aldamovi, Gulo Shamilis Asuli Kavterashvili, Tamila Hamzatis Asuli Tsiskarishvili, Tamas Hamzatis Ze Aldimovi, Iza Isidores Asuli Odishvili, Irakli Libazis Ze Bagakashvili, Mania Isagis Asuli Bagakashvili, Sul ojakhis tsevrebi arin, tsolikvari, datsba, da ase shese. Omar Mahmukis Ze Aldamovi, Osman Shavlokhis Ze Ridalovi, Maqala Uezdis Asuli Ushakhashvili, Marina Osmanis Asuli Aldamova, Raisa Iosebis Asuli Ikakhashvili, Leila Otaris Asuli Mghebrishvili, Ezikat Borisis Asuli Duishvili, Alexi Mahomise Margoshvili, Elios Mikhailis Ze Margoshvili, Teimuras Temurkhan Mehmesmedis Ze Margoshvili, Mediko Musas Asuli Gaurgashvili, Sanua Irizos Asuli Tsatiashvili, Bechkhos Besarionis Asuli Borchashvili, Ramzan Isase Marchomovi, Marchomovi, diah, Moskobas Ze Marsoshvili, Zeynab Mahobis Asuli Bagakashvili. Didi madloba. Შემდეგი განცხადება არის ძალიან საინტერესო. Პირველი ეს უნდა წავიკითოთ, ამინისტია ჰუმანიზმის აქტია. Ამას ხელს აწერს ვახტანგ რაზმაძე. Იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში კომუნისტების დროს დაპატიმრებული 4500 პატიმარი, რომელიც მათ მიერ გამოყვანილი იქნა და შეუერთეს უჩისტებს, მათ დაურიგდა რასაკვირველია იარაღი და ეზოშივე, თავად ციხის ეზოშივე ისინი შემოსეს ყველნაირად, იარაღით აღჭურეს და ასე გვარების და სახელის მიხედვით ყველა აღრიცხული იქნა და ასე იქნენ ისინი ჭყალებში განთავისუფლებულნი. მაგრამ საქმე ისე წარიმართა, რომ ამ ხალხმა, როდესაც ყველაფერი დასრულდა, მოითხოვეს, რომ ჩვენ რა გვაბრძოლეთ, დაგხოცეთ, მოკალით, ეხლა რომ დაგვაპატიმროთ, კიდევ ამისგან დაზღვეულები არა ვართ და ინებეთ და დაბეჭდეს ამინისტია. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ყველაფერში გამხელთო. Და ამიტომ იძულებული შეიქნა რაზმაძე, რომ გამოეცხადებია
Amnistia humanismis actia. Am trebuit și presa și gamu că odată Საქართველოს Republicii s-a făcut să facă stat genile ba amnistii și să facă. Am asta în dacă și rebit Republicii generalul procuror Bahtan Grazman de șef de Sakimbor corespondente Galina Cicovani da stovda mas comentarii gaie că te bine da am dat genile bisatis. Heli suplebi și asta să da mie nebi ovotis gansa cu trebuli imedit ce hureben. Sam to mahali heli supleba mațicete smoutan stovbaton ma Bahtan Ansets moxta aministis aktis mireba adamianis pedis mimart Sakartvelos doebit khelisuflebis humanuri damokidebulebis gamokhatuleba igi imetsunergavs nepsi tu nebliet zasastenil pirebs daubrunden tavian sakutar ojakhebs chaufikrden tavian sakciels gaxten sazogadoebis sruluflebiani tsevrebi dresosa ukidoresa dazabuli operativuli vitareba sheidzeba daisos sakiti naadevi khomariqo aministis akti rotsa isedats gakhshirebulia kurdoba qachaqobis moza khosasatsiloa ertvardis satsinaagmdego არის ყველაფერი. Აი ასეა უაზროდ ტექსტებს ადგენდნენ. როცა ისედაც გახშირებული ქურდობის აჩაღობის გამოძალვის მიზნით ადამიანების მოტაციების ფაქტები მიმაჩნია, რომ ამინისტია დროულად არის მიღებული, თუ ყურადღებით წავიკითხავთ, მის პრეამბულას იქ წერია ზოგიერთი კატეგორიის ჯარდებულთათვის სასჯელი შემდგომი მოხდის და დანაშაულის ჩამდე პირთათვის პასუხისმგებლობის დაკისრების მიზანშეუწყლობის გამო და ჰუმანიზმის პრინციპებიდან გამომდინარე. ეს ნიშნავს, რომ დროებითმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა აპატიოს ჩადენილი დანაშაულის ული ხელი გაუწოდოს მათ. ამასთანავე ეს ნიშნავს, რომ ამინისტიის გამოცხადების შემდეგ უკვე ყველას თანაბრად დაეკისრება პასუხისმგებლობა და კანონის უზენაესობა უმთავრეს პრინციპად გადაექცევა. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ის გარემოებაც, რომ როდესაც ყოფილი პრეზიდენტის დიქტატორულმა რეჟიმმა რესპუბლიკის ეკონომიკა და ფინანსები კატასტროფამდე მიიყვანა და საქართველოს იზოლაციაში მოაქცია, მაშინ საზოგადოების ყველა ფენა სასოწარკვეთილება მოიცა. დიქტატორის რეჟიმის დამხობაში მონაწილეობა მიიღეს მჯავრდებულებმაც. რა კარგად უწერია. როგორ თვითონ გამოიქცნენ ციხიდან, ციხები დაამტვეს, საკრები დაამტვეს და გამოცვიდა 4500 პატიმარი. Ну, თქვენ არამზადებო თქვენ. დასამალი არ არის რომ ბევრო მათგანმა მე დატოვა თავისუფლების აღკვეთის ადგილები და იარაღით ხელში შეუერთდა გვარდიის ნაწილებს. ბევრი მათგანი დაიღუპა კიდეც ისინი ვინც დარჩა და აქტიური მონაწილეობა მიიღო ტოტალიტარული რეჟიმის დამხობაში სამართლიანად იმედოვნებდნენ რომ მათ მიმართ იქნებოდა მიღებული გარკვეული შეღავათები. რაჯობია ამ ტექსტს აი მოისმინეთ და დატკბით და აი ასეთი აქტიც ხელთ გვაქვს. იმიტომ რომ მოსვენება არ მოხსეს და აბარა ამინისტიის მიმართ ამინისტია მათ მიმართ ჰუმანური აქტია. ამინისტიით გათავისუფლდება დაახლოებით 4500 კაცი. Magram არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ამინისტია არ ეხება იმათ, ვინც სასჯელს იხდის სისხლის სამართლის კოდექსის 110 მუხლის მეორე ნაწილით დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი სხეულის განზრახ დაშავებისათვის და სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლის მეორე ნაწილით ცემასა და წამებისათვის, ან როგორ შეიძლება განთავისუფლდნენ ისინი, ვინც საომარი მოქმედებების დროს ბუნკერში საგანგებოდ მილიცია შექმნეს და წყვეებს, ესე იგი ქართველებს, რომლებიც განსხვავებული სოფხედოლობა ჰქონდათ, სასტიკად აწამებდნენ, პროკურატურამ 12 კაცის დაპატიმრების სანქცია გასცა. არ განთავისუფლდებიან ისინი, ვინც სახელმწიფო და საზოგადოებრივი ქონება განსაკუთრებით დიდი ოდენობით დაიტაცა სისხლის სამართლის კოდექსის 91 პირველი მუხლი. საქართველოს უზენაესი სასამართლოს პლენუმმა მოქცა განმარტება, რომ დიდი ოდენობით დატაცება ითვლება 100,000 მანეთით და ზევით, ან განა შეიძლება ამინისტია შეეხოს იმათ, ვისაც ტომრებით გამოქონდა ფული ბანკებიდან მილიონობით მანეს აძლევდა საეჭვო პირებს, თითქოს და რესპუბლიკის ხორბლისა და თვითმფრინავების შესაძენად. სრულიად სამართლიანად არ ეხება ამინისტია იმათაც, ვინც ჩაიდინა დანაშაული სავალუტო ოპერაციების დროს. დღეს გამოშო აშკარავ რო ყოფილი პრეზიდენტის გარემოცვა უკანონოდ ითვისებდა ვალუტას, რომელიც წარმოება დაწესებულებებს ეკუთვნოდა. ამინისტის ჰუმანიზმი იმაში გამოიხატება, რომ იგი არ ათავისუფლებს იმ პირებს, რომლებიც სასჯელისთვიან სისხლის სამართლის კოდექსის 104 და 105 მუხლებით განსაკუთრებლობისათვის პიროვნების სიცოცხლის ხელყოფა არავის არ ეპატიება. ამიტომ არის რომ ადამიანის მოტაცება ან თავისუფლების სხვაგვარად უკანონო აღკვეთისათვის ყველაფერი, რაც ადამიანის უფლებებს არღვევს, არ ითვალისწინებს განთავისუფლებას.
ხელისუფლების ყველა მუხლის ჩამოთვლა მე მგონი არ არის საჭირო, ფიქრობ და ვიმეტოვნებ, რომ ამინისტია ხელს შეუწყობს დავიცვათ პრინციპული სარჯელი გარდაუვალობის შესახებ, სტაბილურად განხადოთ ვითარება რესპუბლიკაში 29 თებერვალი 92 წელი საქართველოს რესპუბლიკა. აგარ თავისი პირით ამბობს 4500 კაცი წაგავან თავისუფლებდნენ, შევმოსეთ და მიუსიეთ ზვიად გამსახურდიასო და მერე დაიხოცათ, გაცოცხლდა ის ხალხი, უკვე აქ რაზია საუბარი და მე აქ ერთი მრავალი ძალიან საინტერესო და ისეთი ადგილებია, რომელსაც ნამდვილად გამოვიყენებს სასამართლოს პროცესში, იმათ წინააღმდეგ, ვიზეც ეს საქმე იქნება აღძრული. ეხლა შემდეგ უკვე ამინისტია დადგენილება, სამხედრო საბჭო ღებულობს დადგენილებას ამინისტიის შესახებ და პარალელურად ქმნის სამხედრო საველე სასამართლოებს, სადაც პირდაპირ ქუჩაში და ნებისმიერ ადგილზე, სადაც ისინი ნახავენ ნებისმიერ მოქალაქეს, შეუძლიათ ადგილზევე დახვრიტონ და ამაზეც მოგახსენებთ, არსებობს ამის დოკუმენტაცია ოფიციალურად გამოქვეყნებული პრესაში. ამინისტიის შესახებ დადგენილება, სამხედრო საბჭოს დადგენილება ჯერ არავის არ გაუგია. ხუნტის დადგენილებები ნამდვილად არ არსებობს. და თან ამინისტიის შესახებ. ზოგიერთი კატეგორიის ჯარდეულთა მიერ სასჯელის შემდგომი მოხდისა და დანაშაულის შემდგომი პირთათვის პასუხისმგებლობის დაკისრების მიზანშეუწყვილებლობის გამო და ჰუმანიზმის პრინციპებიდან გამომდინარე, დიდი ჰუმანისტები ადგენენ სამხედრო საბჭო ადგენს პირველი განთავისუფლებდნენ თავისუფლების აღკვეთის სახით სასჯელისგან დანიშნული ვადის მიუხედავად საქართველოს რესპუბლიკის სასამართლოების მიერ ჯარდებულები გარდა იმპირებისა, რომლებიც სასჯელს იხდიან ამდადგენილების მეოთხე პუნქტში ჩამოთვლილი დანაშაულთა ჩადენისათვის, მეორე განთავისუფლდნენ მჯარდებულები ისეთ სასჯელისგან, რომელიც არ არიან დაკავშირებული თავისუფლების აღკვეთასთან, პირობით მჯარდებულები და პირები, რომელიც გადაედოთ განაჩენის აღსრულება, ასევე პირები, რომლებიც პირობით გაათავისუფლეს თავისუფლების აღკვეთის ადგილებიდან შომაში სავალდებულო ჩაბმით. მესამე შეწყდეს ამინისტიის ძალაში შესვლამდე ჩადენილ დანაშაულთა გამოაღსრული ყველა საგამოძიებლო და სასამართლოში განუხილველი საქმის წარმოება გარდა იმ დადგენილებისა მეოთხე პუნქტში აღნიშნული საქმეებისა, მეოთხე სასჯელისგან არ განთავისუფლდნენ პირები და აქ იგივე არის ჩამონათვალი, რომელიც მე უკვე წაგიკითხეთ, და მეორე პირები, რომლებიც გამოცხადებულია ძებნა, რომლებიც თავს არიდებენ სასამართლოში და საგამოძიებო ორგანოებში გამოცხადებას, აგრეთვე მჯავრებულები, რომლებიც გაიქცნენ თავისუფლების აღკვეთის ადგილებიდან და ნებაყოფლობით არ დაბრუნდნენ ამინისტიის ძალაში შესვლის დღისათვის, გაუნახერდეს სასჯელის მოხდილი ნაწილი მჯავრებულებს, რომლებიც არ განთავისუფლდნენ ხდებიან სასჯელისაგან ამ დადგენილების საფუძველზე. არ თავისუფლდება დადგენილება, მეექვსე დადგენილება ამინისტიის შესახებ ძალაში გამოქვეყნებისთანავე და უნდა შესულდეს სამი თვის ვადაში. სამი თვის ვადაში კი არა, სამ თვეში შეასრულდეს. ჯაბაიოსელიანი და თენგიზ კიტოვანი, ხო მოგწონთ ძალიან, არა? ეს არაჩვეულებრივია, შესანიშნავია. შემდეგი ზვიად გამსახურდია ინტერვიუ მისცა სომხეთის ტელევიზიას. ეს არი ფიქროთო ჩვენთან ტელევიზია დაუშვეს, არავითარ შემთხვევაში ტელევიზია ჩვენთან არ ყოფილა. ეს მოხდა ზვარტოცის აეროპორტში, სადაც ჩვენ უკვე უნდა გავფრენილიყავით იჯევა იმედან სომხეთიდან ჩეჩნეთში. ერევანი აგერ კიდეც არის მითითებული. სააგდესის კორესპონდენტი ტიგრან ლოლოიანი, შეიძლება გადავდგენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩემი მჭალები გახსნით, თუ ჩემი ამომრჩევლები უკან წაიღებენ თავიანთ ხმებს, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ, რომლებიც დროებით სომხეთშია. ხუთშაბათს გვიან საღამოს სომხეთის ტელევიზიის გადაცემულ ინტერვიუში მან საქართველოში მომხდარ მოვლენებს უწოდა პუჩი კანონიერი კონსტიტუციური ხელისუფლების ძალადობით დამხობა, რომელიც განახორციელეს როგორც მჭალებში, როგორც მორალურად, ისე ყველა სხვა თვალსაზრისით საეჭო პირებმა მჭალები დახურულია პრეზიდენტმა სამშობლო წამოსვლა ახსნა, არა იმითომ არ შეეძლო იქ გაძლება, არამედ სწაფით ვით ბოლო მოეღო სისხლის ზღვის გაგრძელებასა და ახალმილი მსხვერპლისათვის, რათა ხალხს თავისუფლად დამოესუნთქა. გამსახურდია თავის პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს ბრალდაზო დეზინფორმაცია და ცილისწამება, ტელევიზიით ნაჩვენებ წამების ოთახს უწოდა აბსოლუტური დეზინფორმაცია და ეგრეთ წოდებული ოპოზიციის მორიგი ტრიუკი, რომელსაც როგორც მან თქვა ყოველივე ამის მოწყობა ძალზე ადვილად
ადგილას შეეძლო. უარყო ხაზინის გატაცების ბრალდება. პრეზიდენტმა აღიარა, რომ ჩაიდინა შეცდომები, კერძო თავის შეცდომად მიიჩნევს ზედმეტ გულჩილობასა და დათმობებს. ოპოზიციის მიმართ, რომელსაც მან კრიმინალური ბანდა უწოდა, ეს ბანდა მოედო ქვეყანას და ესწრაფის ძალაუფლებასა და გამდიდრებას, ყოველი იმას, რაც სულ სისხლის სამართლის დამნაშავეთა სამყაროს. ეს შეიძლება ითქვას სისხლის სამართლის სამყაროს კონცენტრატია, რომელმაც გაიმარჯვა, განაცხადა საქართველოს დევნილმა მეთაურმა. შეეხორა საბჭოთა კავშირის საგარეო ურთიერთობის ყოფილი მინისტრის ედუარდ შევარდნაძის როლს საქართველოში მომხდარ მოვლენებში. გამსახურდი ამტკიცებდა, რომ მას რა თქმა უნდა აქვს ყოველივე ამასთან დამოკიდებულება. პრეზიდენტის აზრით შევარდნაძემ აშკარად გამოხატა თავისი კავშირი ურთიერთობა იმ მოვლენებისადმი და იმ ხელმძღვანელი როლის. 1972-85 წლებში საქართველოს ხელმძღვანელი, როგორც მან თქვა, აღტაცებულია პუჩის და მოქმედებით, მათ ნამდვილად დემოკრატებად გვისახავს. როგორც გამსახურდა აღნიშნა, იგი ხელისუფლების ძალადური დამხობის პროცესს, სისხლისღვრას, მხეცობას და ვანდალიზმს შესანიშნავ დემოკრატიულ მოქმედებას უწოდებს. შეხორა თავის გეგმებს, გამსახურდამ განაცხადა, რომ ამხელს თავის მოწინააღმდეგეთა მოქმედებას, რომელთა ბოროტება ახლა ზეიმობს საქართველოში, იტვის მათზე, რაც მისი ერთადერთი იარაღია, განაგრძობს ბრძოლა საქართველოსათვის სიტყვით, მხილებით, სიმართლით. ზვიად გამსახურდია, რომელიც გადაღლილი და დაღონებული გამოიყურებოდა საქართველოს დიდ უბედურებას უწინასწარმეტყველებს, რადგან მიაჩნია, რომ იქ გაგრძელდება ანარქია და ხელისუფლებები ჭალებში გახსნილია, ვერ შეძლებენ ქვეყნის გაკონტროლებას, მათგან იგი ნებისმიერ ბრალდებას ელის. ჭალები კიდევ გახსნილია. მე, თქვა შემდეგ პრეზიდენტმა, სომხეთის ტერიტორიაზე ვარ და ხელისუფლები იმის გარანტიას მაძლევენ, რომ საფრთხე არ მომელის, ჭალები დახურულია სომხეთისგან ის ელის ჭალებში სამართლიანობის მხარდაჭერას და მიიჩნევს, რომ რესპუბლიკაში უკვე დაუჭირეს მხარი და შემდგომშიც დაუჭირა მხარს საქართველოს კანონიერ კონსტიტუციურ ხელისუფლებას. ჭალები დახურულია. სომხეთის ტელევიზიის ჟურნალისტმა ანტერო ანესიანმა, რომელმაც ინტერვიუ ჩამოართვა, გვასნობა, რომ სამშაბათს ზუსტად გამსახურდიამ გაუგზავნა განცხადება სახელმწიფოდან და მთავრობათა მეთაურებს. როგორც ჟურნალისტმა თქვა, გამსახურდია აცხადებს, რომ მტკიცედ აქვს გადაწყვეტილი დარჩეს საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე, რადგან იგი ამ თანამდებობაზე აირჩიეს კანონიერი გზით რესპუბლიკის მოსახლეობის დიდი უმრავლესობის მიერ. ახლა გავაგრძელოთ, მე წაგიკითხეთ ეს დოკუმენტები, რომელიც ძალიან ისე აუცილებელი იყო, რომ თქვენ ამას გაცნობოდეთ და ჩვენ გავაგრძელოთ, როგორ მოხდა ჩვენი გამგზავრება უკვე იჯევანიდან, ჩვენ აქ შევჩერდით ჩეჩნეთში. თავად სომხეთის წარმომადგენლები, რომლებიც შეწუხებული იყვნენ იმით, რომ რასაკვირველია, რუსეთი, პირველ რიგში რუსეთის იმპერია, მისი ხელმძღვანელი, უშუალო ხელმძღვანელები და შევარდნაძე მოსვენებას არ აძლევდა მათ და როგორმე უნდოდათ, რომ ან ჩაებარებინათ, ზვიად გამსახურდია გადაეცათ ხუნტისთვის, ან კიდევ და ოჯახის წევრები და სხვა შორის სიგუა მოითხოვს ამას. არის ამის ჩანაწერი, ვიდეო ფირს დავდებთ ამაზე, რომ დაპატიმრებული იქნეს ზვიად გამსახურდიასთან ერთად მისი მეუღლეცო. ესე იგი, ნეტა დავეპატიმრებინეთ, მაგრამ სიგუას, სინაგს, მეუღლესთან, სიძესთან, ქალიშვილთან, ყველა ძმასთან, რძალთან, მათთან რა იარაღიც იყო, ვისთან ქონდათ კავშირები, ყველაფერზე ამას შენივრა წერ ჯაბაიოსელიანი, თქვენ აღარ სჭირდებათ საბრალდებოდას, შენივრა წერენ თქვენ შენივრა წერთ აქ, შენივრა წერ თქვენზე, ასევე თქვენივე ეგრეთ წოდებული თანამებრძოლი თამაზ დუმბაძე, ასევე თქვენივე გენერალი შარაშენიძე, ასევე იმესე ეპიტაშვილები და ყველა თქვენი ბურბულისები და ყველა ბეპაევი და სულ ყველა ხელს გიწყობთ იმაში, რომ ჩვენ ვეხმარებოდით და მეტი რა უნდა იყოს აქ ნათქვამი, მე წარმოდგენელი არა მაქვს. ასე რომ მათ უნდათ, რომ ბავშვების ჩამოცილება ჩვენგან და ბავშვებს ჩვენ თვითონ მივხედავთო და წარმოიდგინეთ, ეხლა მას თავის თავი წარმოუდგენია ეს, რომ ეს იგი, როგორც მისთვის არაფერს არ წარმოადგენს შვილი და ოჯახი, ასევე ზუსტად გამსახურდია, რომ შვილი და ოჯახი არაფერს, შვილები და ოჯახი არაფერს არ წარმოადგენენ და ჩვენო მივხედავთო ბავშვებსო და ცოლთან ერთადო იქო, უნდა დადარისთვის უნდა დაეპატიმრებინა, ნამდვილად არ ვიცი, ეს იგი ან ზუსტად გამსახურდია, რისთვის უნდა დაეპატიმრებინა, წარმოადგენა არა მაქვს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში
შემთხვევაში მე და მოეხდინათ ამათ უნდათ ესე იგი ეს ჩაუშესკუს მაგალითი გაემეორებინათ საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ ეს გამეორდება, ეს იცოდეთ რომ გამეორდება, თქვენ ცოლებით იქნებით თუ შვილებით იქნებით, თქვენ იცოდეთ რომ ქართველი ერი ნამდვილად არ გაპატიებთ ამას, თქვენ შვილიშვილები იქნებიან თუ ვინც არ უნდა იყოს არ გაპატიებენ ნამდვილად. მე ვიცნობ საქართველოს ძალიან კარგად, ვიცნობ მის ამაღ ერს საქართველოს მოსახლეობას, ნებისმიერს არ აქვს მნიშვნელობა აქ ეროვნებას, უკვე მათ ისე კარგად შეისის ხორცეს ქართული ადათწესები, რომ ეხლა იქ რაღაც 20 მოსყიდული ქისტირო წავიკითხე, ეს იმას არ ნიშნავს რომ ამით ქართველი ერი შეურაცხყოფილი არის. არა, მათ თვითონ შეურაცხყოფა მიაყენეს საკუთარ თავს და სამწუხაროდ ისტორიაში შევიდნენ ძალიან ცუდად, ძალიან ცუდად, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის და ჩვენი ბრალი არ არის მათ თავად ისურვეს და რაღაცის საფასურად მიიღეს ეს, რომელიც გაერკვევა ეს. ჩემთვის გარკვეულია, მაგრამ თვითონ საზოგადოება მოისურვებს და თავად გაარკვიოს. მოხდა ისე, რომ ჯოჰარ დუდაევმა გამოაცხადა, რომ ზვიად გამსახურდიას შეიფარებდა დროებით, ასაკურველია. ჩვენ თავში საფარი და რაღაც არსად არ მიგიღია ისეთი, რომ ეს იგი მოდივათი ყოფილიყავით. ესე დროებით რაღაც თავში საფარი, რომელიც მოქცევდა შესაძლებლობას გააზრებისა, მდგომარეობის სიტუაციის მთლიანად და თავისთავად მერე უკვე მოხდებოდა და განხორციელდებოდა ყოველივე ის, რასაც შემდეგ ზვიადი გადაწყვეტდა. ამიტომ ზვიადს დაუკავშირდნენ საქართველოდან პიროვნებები, რომლებიც მათ ისურვეს, რომ თავად მიიღოთ მონაწილეობა, რომ ჩამოსულიყვნენ აფხაზეთიდან, კერძოდ სოხუმის დან ჩამოსულიყვნენ თავიანთი თვითფრინავით, აფხაზეთის თვითფრინავით და თქვენ კიდევ ინფორმაციას, დეზინფორმაციას უაწყდიან, რომ აფხაზეთი დაპირისპირებული იყო ზვიად გამსახურდიასთან. მაშინ რა გაიტაცა, გამოიტაცა იმან ზაორბედიამ თვითფრინავი, ეს ხომ არ შეიძლება თვითფრინავს ვინ გამოგაყვანინებს, რაც არ უნდა კარგი პილოტი იყო, გამორიცხულია იქ, რომ იქ შეთანხმებული იყო ყველაფერი და ამიტომ იყვნენ ესენი აღშფოთებულები და გამწარებულები. ზვიად გამსახურდიას ბოლომდე სადმი პატივისმცემელი დარჩა ვლადისლავ არძინბა, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდია ყველანაირად ესწრაფოდა, რომ მშვიდობიანი ურთიერთობა ქონოდა, მით უმეტეს მას ძირი, ფესვები აფხაზეთთან ძალიან მყარი ქონდა. მისი დიდი ბებია კონსტანტინე გამსახურდიას ბებია, ეს იყო აფხაზი ჯარამხან მაანი, იგივე შარვაშიძის ქალბატონი და ასე, რომ აქედან გამომდინარე მან ძალიან კარგად იცოდა აფხაზური ენას და თავად არძინბასთან შეხვედრის დროს იგი ძირითადად მაინც ან ქართულად, ის ნაკლებ ძალიან სუსტად მეტყველებდა ქართულად, მაგრამ აფხაზურად უფრო კარგად საუბრობდნენ შეხვედრების დროს. ასე რომ მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. აფხაზეთიდან ჩამოფრინდა თვითმფრინავი, მე მგონი თუ 131 უნდა ყოფილიყო, დიახ, თუ 131 იყო. ზაურბედია გახლდათ პილოტი, მას ყავდა როგორც ყოველთვის დამხმარე ორი თუ სამი წარმომადგენელი ასევე და ზვარტნოცის აეროპორტში დაჯდა. Ну, აქ იყო, სანამ ჩვენ ჩავიდოდით იჯევანიდან, საკმაოდ დაშორებული არის ერევნიდან იჯევანი, საკმაოდ დიდი დრო დაგჭირდა ამისათვის, რამოდენიმე საათი და როგორც კი მივედით, მაქსიმალურად შეეცადა ზვიადი, რომ იქვე მოელაპარაკებულიყო იმას ერევნის მერთან, ასევე აეროპორტის წარმომადგენლებთან, რომ გაერიდებინა იმ სიტუაციისგან, რომელსაც ჰქვია რაღაც ინტერესი, რაღაც ხალხმრავლობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ხალხს კი არ ერიდებოდა და გაურბოდა. ელემენტარულად ეს არ უნდა სანახაობრივი ხასიათი არ უნდა
unda opili oda, ama drogat arts televizia unda opili o sert tashebuli imis gamo rom sertot aset adgilebshi televizia naklebad aris tu arare gaks shen pirdapiri mititeba da arts somkhetis khelisuflebasats qobda rom es teleficirebuli qopili qoda me chventisats ar mkonda mishloba imito rom chen uke vitsodit sadats mimemgzavrebodit pchalebshi mimemgzavrebodit თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ისეთ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდით, რომ ფაქტობრივად არც კი იყო მოსალოდნელი, რომ ჩვენ იქიდან გაფრინდებოდით. მოგახციეს საშინელ ალყაში. Ის თვითმფრინავი, რომელიც რამოდენიმე საათით ადრე დაჯდა ზვარტნოცის აეროპორტში, აბსოლუტურად ალყაში იყო, გარშემორტყული იყო თვითმფრინავებით. Ასე რომ ქანის აღება და სარბენ ბილიკზე გასვლა თვითმფრინავისა გამორიცხული იყო. ეს იყო მთლიანი ალყა თვითმფრინავებისა და თქვენ წარმოიდგინეთ იმდენად ისეთ ალყაში ვიყავით, რომ მისადგმელი საფეხურები ტრაპს რომ ეძახიან, ჩვენთვის ის არ მოუციათ. Და როგორ უნდა ავსულიყავით თვითმფრინავზე? ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რამ სიმაღლეა ეს თვითმფრინავი, რამდენი მეტრია, რამდენი მეტრია, ხო, 10 მეტრზე მეტი აქვს სიმაღლე და როგორ უნდა მოხერხდეს, ეს იგი ჩვენი ასვლა? მამაკაცები კარგი, მაგრამ ბავშვები არიან იქ და ეს იყო რაღაც საზიზღარი, დამამცირებელი და ამავდროულად, რა ვიცი, შეურაცხყოფელიც ყველანაირად. არავით არის მისადგმელი არ გამოგიყენებია, ვინაიდან არ მოგცეს. მოიტანეს რაღაც კიბე, ჩვეულებრივი სახანძრო კიბეც არისო. Იყო ჩვეულებრივი კიბე, რომელსაც არ ქონდა არც ქვევით სამაგრი მიწაზე, რომ სამაგრით არის, არც ზევით, რომ დაუშვათ აი ნახევრად ოვალური, ნახევრად ოვალური რომ არის ზედა მხარე, რათა იგი უშუალოდ ყოფილიყო მოთავსებული თუნდაც შესასვლელ კარებზე, მიმაგრებული მაინც ყოფილიყო, რომ ის რყევა, რომელსაც ასვლის დროს შენ განიცდიდი, ეს არ ყოფილიყო. რამოდენიმე მამაკაცს ეკავა ეს კიბე და აი ასე მოქანავე კიბეზე ავედით სუყველა. რასაკვირველია, ორი და ორის ერთად ასლა გამორიცხული იყო. აი ამ სიგანი კიბე იყო, ტკინის კიბე. მე მინახავს შენობებზე მიდგული, აი საქარე ისენი რო აქვს, სახურავები რო აქვს, აი იქ რო არის მიდგული და ახლა აი ისეთი კიბე იყო, რომელსაც არაფერი არ ჰქონდა მსგავსი და იყო სიგანით აი ასეთი. აი ამ სიგანე იყო ერთი ადამიანი, რომ ძალიან გაჭირებით ავიდოდა და თან ეს მოძრაობს, მაგრამ სიმაღლე არ ჰქონდა. აი ამაში იყო საქმე, თუ ზევით ვინმე არ იქნებოდა არა და არ ჩაგეჭიდებოდა ხელი და არ აგიყვანდა, ის გამორიცხული იყო, რომ შენ მაშინ უნდა გადმოვარდნილიყავი იქედან. ამიტომ გადაწყდა, რომ რამოდენიმე მამაკაცი ასულიყო ზევით და დამდგარიყვნენ პირდაპირ მიჯნაზე, იმ კიბის მიჯნაზე, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი ნახევარი მეტრი, 60 სანტიმეტრი მაინც გვაშორებდა იმას თვითმფრინავს და კიბეს ერთმანეთისგან. Da, ისინი იყვნენ აი ასე ერთმანეთს იკავებდნენ და აი ასე ხელების ჩაჭიდებითა და ატაცებით, ეს იგი აგვიყვანეს ჩვენ ბავშვები პირველ რიგში და მე შემდეგ ჩვენ და მამაკაცებს შედარებით არ გაჭირებიათ, იმიტომ რომ მამაკაცები მაინც ეს იგი უფრო დახვეწილები არიან იმაში, რომ ყოველ შემთხვევაში ჩაცულობა მაინც უწყობთ ხელს, რომ იმ ჩაცულობით თავისუფლად ავიდნენ, მაგრამ ასვლის მომენტი, გადასვლის მომენტი, ესე იგი თვითმფრინავში გადასვლის მომენტი კი ძალიან მძიმე იყო. შემდეგ როგორ წარიმართა სიტუაცია? ბატონმა ზაურბედია დიდი წვალებითა და ტანჯვით. ამას ვამბობ აი ამ სიტყვების პირდაპირი მნიშვნელობით. ვინაიდან აი ჩვენ აბსოლუტურ ალყაში ვიყავით მოქცეული. წარმოიდგინეთ ახლა თვითმფრინავი, აი ეს თვითმფრინავია და მთლიანად აი ასეთი ალყა გვაქვს, ისეთი რომ რომელსაც არ შეუძლია რომ 2 მეტრით წინ წავიდეს ან 2 მეტრით უკან დაიხიოს. Карга ханс висхედით თვითფრინავში და ვერაფრის დიდებით ვერ ახერხებდა აფრენას, იმიტომ რომ იქ თუ
ცოტა ქანი არ მიეცი და შესაბამისად იმას მოწყობილობას იმას საფრენ მოწყობილობას არ მიეცი თავისი მუხტი გამორიცხულია რომ ის აფრინდეს მაგრამ აი ღვთის წყალობით იყო ნამდვილად ეს ყველაფერი და დიდი თავდადებით ბატონ ზაორბედიას მხრიდან რომელმაც აი ადგილზე სულ აი მე რომ დავშოთ აი დავშოთ აი ეს მონაკვეთი იყოს აი აქიდან აქამდე გააცურა გამოაცურა გაგორება გამორიცხულა გაგორდე გამოგორდები ესე და შემდეგ ჩართო ეს თვითფრინავი და მივენდეთ უფალს და პირდაპირ აი ადგილიდანე მოხდა ატაცება ჩვენი ჰაერში იცით ეს რა იყო? ყველა გაოცებული დარჩა, იმიტომ რომ ამას არავინ არ ელოდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვითომ უფლება მოგცეს, რომ იქიდან გავფრენილიყავით, ფაქტობრივად აი იქ ჩავკეტეს. აეროპორტში ჩავკეტეს და იქ კიდევ ძალიან თავისუფლად შეეძლოთ განეხორციელებინათ ის ქმედება მოვიდოდა პირდაპირ მაგრამ ამიერკავკასიის სამხედრო ოლქს ამის უფლებები არ ჰქონდა ვინაიდან ზიად გამსახურდიას უკვე გამოცხადებული ჰქონდა 91 წლის 15 სექტემბერს რომ ეს უკვე უნდა გასულიყო საქართველოს ტერიტორიიდან ბრძანებულებაც იყო და დადგენილებაც იყო მაშინ ვინც უნდა მოიღო მონაწილეობა ვინაიდან იმ ტერიტორიაზე მიმყოფებოდი და მაშინ როგორც საეჭო პირები ისე უნდა ყოფილიყავით მიჩნეული და თავისთავად აი იქვე უნდა დავეკავებინეთ და ამაზე ვერ წავიდა ტერპეტოსიანი არ ვიცი რატომ მიუხედავად იმისა რომ იგი დაემალა ზვიად გამსახურდიას არის რომ მასთან შეხვედრა მისი მეუღლე მოვიდა და ერთხელ რაღაც ნუ ისეთი ფორმალური ხასიათის ხუთწუთიანი ისეთი შეხვედრა ჰქონდა, რა უნდა ეთქვა, ან რა ჰქონდა სათქმელი, არაფერი და აი ამის შემდგომ მოხდა ის, რომ ჩვენ თვითფრინავებით არაფერი არ წაგვიღია, არც მანქანები და არც არაფერი. მანქანები წაიყვანესო და გაიტაცესო. ჩემი მანქანით თუ სახელმწიფო მანქანით თუ გავედი და ჩემი მანქანა თუ ნოდარ გიორგაძემ გაიტაცა, ეხლა მე ნოდარ გიორგაძეს რატომ არ აღეძრავთ? ნოდარ გიორგაძეს საქმეს ერთი მაინტერესებს. საწავიდა ეს მთელი ჩვენი ქონება, საწაიღეთ. რატო იმაზე არ აღეძრავთ? კოშკის გაძარცვა, გაქურდვაზე გადაწვაზე რატო არ აღეძრავთ საქმე? მე მაქვს დოკუმენტი, რომელსაც მე გასწავთ, რაზეც უარი მეთქვა. თქვენ რა გონიათ, მე ისე ვარ, აქ გადაცემები ისე დავიწყე, რომ არ მოემზადეთ და აი ესე პირდაპირ ყოველდღე ვაგროვებთ რაღაც რაღაცებს. არა, არავის არ ქონდეთ ამის იმედი. ჩვენ თუ დამატებით მასალას მოგვაცდის საზოგადოება, რომლებიც ძალიან აქტიურად არის ჩართული აი ამ გადაცემაში, დიდი სიამოვნებით, მაგრამ წინასწარ ჩვენ უკვე ყველაფერი განსაზღვრული და დაგეგმილი ჰქონდა. და აქედან გამომდინარე მოგახსენებთ, რომ ის რაზეც საქმე იქნა აღძრული და უნდა აღძრულიყო, რატომ არ აღიძრა საქმე კანონიერი ხელისუფლების ძალადობით დამხობის ფაქტთან დაკავშირებით? დღემდე 20 წელი გავიდა, ზეიმობენ ჭალებში, ზეიმობენ თავიანთ ასე ვთქვათ სავარძლების ხელში ჩაგდებას და საქართველოს ქონების დაპატრონებას, მაგრამ იქ არ იხსენება ზვიად გამსახურდია, იქ არ იხსენება არამიდა, იქ არ იხსენებულა არც კოლხური კოშკი გაძარცული, კოლხური კოშკი, არც გაძარცული ვახტანგ ჩიქოვანის 28 ნომერი, არც გადამწვარი კოლხური კოშკი, არც ზუგდიდის სახლი, რომელიც ერთადერთი სახლი იყო, რომელიც ხარჯერ გაძარცვეს და ბოლოს საბოლოოდ 95-დან საერთოდ ფეხი არ ჩამიდგა ზუგდიდში, იმიტომ რომ მოსაბეზრებელი გახადეს ცხოვრება ამათ ამ ძარცვებითა და ამ ყაჩაღობით და რაზეა საუბარი? აქ დევნა თუ არ არის, აბა რა არის სხვა? მოხდა ისე, რომ შემდეგ როგორც იქნა გავაღწიეთ ზვარტნოცის აეროდრომს და დავტოვეთ ჩვენ სომხეთის ტერიტორია, მაგრამ ამავდროულად ჩვენ აღმოვჩდით იმ საშინელების ქვეშ, რომელზეც მე გუშინ მოგახსენებდით, მაგრამ დღესაც გავიმეორებ სულ რაღაც 2-3 წინადადებით, გაცემული იყო ბრძანება, რომ ჩვენ ჰაერშივე უნდა ავეფექტებინეთ. გამანადგურებლები მოყვებოდა
ის ავიაგამანადგურებლები პირდაპირ ფრთების ქვეშ მოდიოდნენ, ჩვენთან მოფრინავდნენ, ჩვენთან ერთად. სანამ რადიოლოკაცია იყო ჩართული, სისტემა იყო ჩართული, სალოკაციო სისტემა არ ჩართული იყო, ძალიან ბევრ საშინელებას ვიცმენდით, რომ დაჯექით ახლა აქ, დაჯექით რუსულად, ქართულად, რა ვიცი, ყველა ენაზე თითქმის, რომ დაჯექით ახლა, თორე აგაფეთქებთ, დაჯექით, თორე აგაფეთქებთ. ესეთი მოწოდებები იყო რამოდენიმე გზით. ფაქტობრივად, ესე იგი, ისეთი გამოუვალი სიტუაცია იყო, რომ ბატონმა ზაურბედიამ ძალიან დიდი რისკი გაწია, ძალიან ბევრი ინერვიულა, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო ისეთი, რომ იმათ ხელში ჩავარდნას და იმათ ხელში აფეთქებას ჯობდა, რომ ჩვენ თვითონვე რაღაც მას თვითონვე განეხორციელება ევინა ის, როგორც აი ძალიან ძლიერ პილოტს. ასე რომ მან გამორთო რადიოსალოკაციო სისტემა მთლიანად, აბსოლუტური სიჩუმე იყო, ის მუქარები შეწყდა, თვითონ აფიქსირებდა ყველაფერს, ვინც მოგყვებოდა რა საკურველია, მაგრამ თქვენ წარმოიდინეთ, რომ შუქიც კი გამორთო, მან შუქიც კი გამორთო იმის გამო, რომ ამით უკვე თუ ერთს ჩართავ, მაშინ ყველა ნათურები ინთება და თავისთავად უკვე შენ მხედველობის არედან არ იკარგები და ყველა შემთხვევაში აქვთ ამის განხორციელების შესაძლებლობა. ამიტომ მოხდა ისე, რომ ყველაფერი გამორთო აბსოლუტურად, მხოლოდ სალონში იყო მჟუტავი შუქი და აი ასე მიფრინავდით, იცით როგორ, ყოველწუთს ველოდებოდი, რომ უნდა დავნარცხებულიყავით პირდაპირ დედამიწას, მაგრამ აი ჩავიყვანა რაღაც იდეალურად, იდეალურად იმიტომ, რომ გადაგვარჩინა ამ საშინელებას, რომ სიკვდილი ყველას ელის, მაგრამ იცით რა, დაუმსახურებლად ნამდვილად არ უნდა მიიღო ის, რაც არ გეკუთვნის. და საბოლოოდ, როდესაც ჩვენ გავიარეთ რაღაც საზღვარი, გადავლახეთ საზღვარი და მოვექეცით იმ ზონაში, რომელიცშიც შემოსის უფლება არავის არ ჰქონდა ამათ მიერ დადევნებულ ავიაგამანადგურებას, გასაკვირველია, მაშინ უკვე ჩაერთო ყველა სისტემა და ჩვეულებრივად ჩავფრინდით გროზნოში. ასე რომ ჩვენ გროზნოდან არსად არ გავსულართ, ჩავფრინდით გროზნოში ღამით, ეს იყო 16 იანვარი, აეროპორტში გველოდებოდნენ, წამოვედით იქედან სასტუმროში, სადაც ბოლომდე ვცხოვრობდით, ჩეხოვის ქუჩაზე, და დანარჩენი ნაწილი ხალხისა, რომლებიც აფხაზეთში წასვლის მოსურნენი იყვნენ, ისინი დაბრუნდნენ შემდეგ უკვე ბატონ ზაურისთან ერთად აეროპორტში და გადაფრინდნენ, იმავე ღამეს გადაფრინდნენ აფხაზეთში და შეასრულეს აი ეს რეისი ერევანი, გროზნო, სოხუმი. რაც შეეხება ზვიად გამსახურდიას, გამოჩენას სოხუმში, მის გადაადგილებას შემდეგ ზუგდიდში, მის მიტინგზე გამოსვლას, ეს არის ნამდვილი ბოდვა, რასაც ბრეთს ეძახიან, და ეს არის ნამდვილი ბოდვა მათის მხრიდან, და ეს არის, არ ვიცი რა, თავის, არა, უბრალოდ დამძიმება, სიტუაციის დამძიმება იმ ხრივ, რომ ჩვენთვის მაქსიმალურად შეერყიათ ზვიად გამსახურდიას ავტორიტეტი და თავისთავად უკვე მიაღწიათ იმისათვის, რომ აი ზვიად გამსახურდი არ ჩერდება, მივეცით გასვლის შესაძლებლობა, მივეცით, არ ავაფეთქეთ, არ დავაპატიმრეთ, ჩავიდა ჩეჩნაში და კიდევ არ ჩერდება, რომ ეხლა ჩადის იმაში სოხუმში, სოხუმიდან გადადის ზუგდიდში, გადადის იქ მიტინგებს ატარებს, მოუწოდებს საზოგადოებას, მოსახლეობას, რომ არ დანებდეთ ხუნტას და იბრძოლეთ და თავი მოიკალეთ და სისხლში ჩაახშოთ ყველაფერი. ნუ აი ეს უნდოდათ მათ, მაგრამ არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ ეს არის მტკნარი სიცრუე და დღესაც კი რომ ამოიღოთ მასალები და მოსთხოვოთ
Dreamandel, Heli Suplebas, Abhazet, Heli Suplebas, Sohumši, Mis Aeroport, Chirac, Rogurčavi, da, Titprinavi, Ramdenim, Zauričavi, Anadrogo, Tresac, Devsis, Documentul Imasala, Asenom, Tuen, absolut urat, Gaunebel, Opili, Hart, Imsicurieši, Imsicuriet, Zgamo, Romelic, Tuen, Dagigmet, Prezidentisada, Misit, Ojahista, Misit, Ahlebi, Irebisina, Ahvdek. A me am girat suvili, maxim, ca ați not, Zalian s-a intereso. Masala, Pirul Rixi, ai, Nageraris, Metfen Dagpitit, Ert, Celus, ca ați not, Danarcens, Danarcenebs, Mershendek, Magam, es auțiule belia, Metfen, Mogățit, Piroba, Emisarom, Rucur, Amec Zala, Sahatloji, Dabruneus, Rom, Sarceli Shemet, Ana, Procuraturași, colchuri coșchi, zgadați, zgadați, zgamuta, tam hobise, da, se șemne, heli suplebis, ucanon, tam hobise, da, zviat, cam sa hurtia, spilo, bastan, da, ca și repita, se șemne. Modit zavec, i tot, uat, se ghi, tutmeti, no lexi, oriata, spiruelice, elime, manam, de zalien, bevrim, conda, ca zavni, limagam, et oba, es, es, helt, es, ceami, va da, imitorum, hvala perigata, nilia, achidan, da, serum, meu, შევეცა და იმ როდესაც ჩამოვედი მაშინვე დავაფიქსირეს ყველაფერი. გალის ქუჩა ნომერი 19, ჩაწერილი გალის ქუჩა 19 ნომერში ვარ და ამიტომ პასპორტში რაც წერა ისე ქალბატონ მანა არჩაძე გამსახურდია. ქალბატონო მანანა, საქართველოს გენერალურ პროკურატურაში შემოსული თქვენი შუამდგომლობა, რომელიც შეეხება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამომძიებო დეპარტამენტში წარმოებით შეჩერებულ სისხლის სამართლის საქმეს, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდია საცხოვრებელ სახლში მომხდარი ხანძისა და ქურდობის ფაქტებზე. მომხდარი კი არა, არ მომხდარა ის. თქვენ გადაწვით და თქვენ გაძარცვეთ. აი ამაშია განსხვავება. აქ უნდა იცოდეთ როგორ წინადადების აწყობა, როგორ უნდა და სად უნდა ჩადოთ მართალი სიტყვა. როგორ თავისით მომხდა ხანძარი, თავისით გაჩნდა ხანძარი, იქნებ მე და არა ერთი პერიოდი ესეც გავრცელეს, რომ მანენ არჩადემ გააძარცინაო და მე რატო გავაძარცინებდი ერთი ინტერესებს, რომელ ქურდებთან მე მქონდა საქმე და რომელ ყაჩაღებთან მაინტერესებს. აღნიშნულთან დაკავშირებით გათხოვთ, რომ თქვენი მოთხოვნა სენებული სისხლის სამართლის საგამომძიებო დეპარტამენტისათვის აცილებისა და გამოსაძიებლად საქართველოს გენერალური პროკურატურის საგამომძიებლო ნაწილისათვის დაქვემდებარების შესახებ გენერალური პროკურატურის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით ამ ეტაპზე ვერ დაკმაყოფილდება შესაძლებლობის არ არსებობის გამო, რა შესაძლებობა იყო ნებისმიერ მოქალაქეს აქ შეიტანოს სარჩელი და შემდეგ უკვე პროკურატურამ დაიწყოს გამოძიება და აქ კიდევ ამბობენ, რომ შესაძლებლობის არ არსებობის გამო. ასევე თქვენი მოთხოვნა სახელმწიფო მოპასუხე ჩაბმის შესახებ ვერ დაკმაყოფილდება. მე ჩამონათვალი გავაკეთე, რომ მომიყვანეთ და დამაპირისპირეთ ამასთან და ეს მთელი პუჩისტები ჩამოთვალე. და მათ შორის მერე ქვევით წერია, ვინაიდან საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 33 მუხლი, რომელიც ითვალისწინებს ზიანის სანაზღაურების შესახებ სარჩელის წარდგენას სახელმწიფოს მიმართ, ამავე კოდექსის 691 მუხლის მეორე ნაწილის შესაბამისად, ძალაშია მხოლოდ 2005 წლის 15 მაისიდან. მე ამიგძალეს 2005 წლის 15 მაისამდე სარჩელის შეტანა და როგორც კი ჩამოვედი, მაშინ დავიწყე სარჩელი და შემქონა ჯერ 2001 წლამდე მომცეს, მერე 2001 პირველი წლიდან 2005 წლისთვის გადააწიეს და როგორც შემდეგ მაცნობეს, ნუ იქ ერთ-ერთმა გამომძიებელმა ასე მითხრა, რომ იცით რა, თქვენო მოგეცემათ შესაძლებობა მისი ჩივილისა იმ შემთხვევაში, როდესაც შევარდნაძე გარდაიცვლებაო და მე ვთქარი რა, 2000 წელს პირველ წელს ვერ მიიღეთ მეთი, ეხა შევარდნაძე არ გარდაიცვალა და ეხა 2005 წლისათვის დაგეგმეთ მეთი, რომ გარდაიცვლება. აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ეს 2001 წელს მწეს 2005 წლის 15 მაისიდან. რაც შეეხება მოთხოვნას ჯამბურიასთან, ლანჩავასთან, სხვადასხვა საგამომძიებლო მოქმედებების ჩატარების შესახებ, მე მოვითხოვდი ყველასთან დაპირისპირებას, იმიტომ რომ ყველასთან მქონდა ეს შეკითხვა, კი არა პირდაპირ მათი სამხელები და ამიტომ მინდოდა ყველასთან დაპირისპირება. იგი დაკმაყოფილდება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ წარმოადგენთ არგუმენტირებულ მოთხოვნას მათი ჩატარების აუცილებლობის შესახებ.
ფრჩხილებში თქვენ შუ ამ დგომობაში მათთან საგამოძიებო მოქმედების ჩატარების აუცილებლობაზე საერთოდ არაფერია მითითებული. რა უნდა მიგითითო? ეხლა მე რა უნდა უთხა ამ ხალხს? ის უნდა მიგითითო, მე მოვითხოვე ელემენტარულად, რომ დამაპირისპირეთ და უშუალოდ შემახვედრეთ იმ ხალხთან, რომელიც დაკავშირებული არიან პუსთან და მისი თანამდებ მოვლენებთან. შემთხვევის ადგილის დათვალიერებისას ამოღებული ნივთების შემდგომი ბედის გარკვევის შესახებ საგამომძიებო დეპარტამენტის ხელმძღვანელობას მიეცა წერილობითი მითითება. ეს საპასუხია, მიპასუხეთ. ეს გამოძიების საპროცესო ხელმძღვანელობის სამართლოს უფროსი იუსტიციის სახელმწიფო მრჩეველი რამაზ ჟღენტი. ეს იცით ვინ გახლავთ რამაზ ჟღენტი? რამაზ ჟღენტი არის მიხეილ მაჭავარიანის სიმამრი. უკუდავი სპიკერი, რომ ჭყალებში სპიკერი რომ ყავს საქართველოს. აი ეს ის დოკუმენტი გახლავთ, რომელიცაც მე მოგახსენეთ. და აი სიგუარას ამბობს: საერთოდ გამარჯვებული ყოველთვის ასამართლებს დამარცხებულს. ონდ კრიმინალის გულისათვის მეც გამარცხებ და ალბათ გამსახურდია, რომ გაემარჯვა. ხომ აღიარა თავი? კრიმინალი არის, ასევე არის იგი კრიმინალი ნიშნავს, რომ არის უკვე ყველაფერი სიბინძურის ჩამდენი. კრიმინალში შედის სახელმწიფო დანაშაული, კრიმინალში შედის ძარცვა, მკვლელობა, ყაჩაღობა, ბანდიტიზმი. რაც კი სახელმწიფოში მოახდინეს, ყველაფერი ეს კრიმინალი არის. ამიტომ აი თავის თავზე აი ასეთი ესენი აქვს, რომ აი ამას მიაღწევ. ნუგეშინია ოცნება შეგისრულებენ. შემდგომში ჩვენ გავაგრძელოთ, მე წაგიკითხავთ ჩემს წერილებს, რომლებიც არ გამოქვეყნებულა პრესაში, იმის გამო, რომ მოვითხოვდი ყარყარაშვილისთვის და ჯაბა იოსელიანისთვის შესაბამისი პასუხების გაცემას, რომელიც მათ სატელევიზიო გამოსვლას შეეხო. ვინაიდან დღეს მე ამის შესაძლებლობა არ მაქვს, დიდი ბოდიშის მოხდით გემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩვენი შეხვედრა უახლოეს დღეებში გაიმართება. მადლობთ.